დაიწყო დათოს საკმაოდ ძალიან რთული განსხვავება. მე ნერვიულო ფამას რო უყურებ და ახლა არის დათო ნერვიულობს არ ნერვიულობს. ვიცი რომ ამ საკის პროფესიონალია, მაგრამ ალბათ ცოტათი მაინც ნერვიულობს. წავიდა პირველი ჭიკა. წავიდა ზევით, წავიდა. ჭიკის აწევა გამოსდის, კახელია. დადება როგორ გამოვა ეგ ნახოთ. პირველი არის. დავიდა მეორე. ნიგონი კარგია ხერა და კარგია ძალიან. ოპა. ესე ორი ჭიკა. დარწმუნებული ვარ, მაყურებელი ძალიან ნერვიულობს, ეს ყველა მიჩერებული ეკრანზე, იმიტომ არ ვიცი როგორ სიცოცხლე ჭირდება ამ ყველაფერს, როგორი ნერვები ჭირდება და როგორი თვალი, იმიტომ ამ ყველაფერს უნდა ხედავდეთ ახლა. პირველი ორი ჭიკა დგას იდეალურად. დავედით მესამეზე. კარგად წამოედო, თავორია გვერდზე არ წავიდეს. დევით. კაია. აქ ალბათ თავორია რომ არ ნერვიულო და არ ჩქარო რა თავორია. თუ სიჩქარე აქ გამღუპელია, უნდა ის ზუსტი ესეთი ნიველირული ნამუშევარი უნდა იყოს. ვინა გითხრათ რომ ეს ჭიქები არის ძალიან ხელი, ანუ პატარა ეს სუბი მიხვაზე იმსხვევა და აი ამ ხელა ექსკავატორით როდესაც ეს ხელი მოგიშო ოპა ქანაო თავარია ხო ხაჭა ეს ხო თავარია სიზუსტერო სად გაჭრის აი სენიორია მეოთხე ჭიქაც გაჭერდა. აქ მარტო თავი კინის ნერვები უნდა ქონდეს, იმიტომ ვაცხრო ბოლოს გარწმუნდა მაღლდება ეს პირამიდა, რა თქმა უნდა უფრო და უფრო რთულია ამ დავალების შესრულება. ხეცი ხარ. დავიდა მესამე ჭიქა მესამე რიგის. ხო, ახალგაზრდა ჭიქა არაფერი არ შეება უკვე პარტია რა. შეიძლება ფლობს სტავოტოცას, ჭიქებსაც, მერეკვე 40-ს გახსნის, გაასხავს და მერე დაგაჭირვები და დავლები. მეც გონია რომ აზონზე მონაწილე ვარ ამ ყოველ შემთხვევაში, გონი რომ მე ვაკეთებ. აი. გაკეთებულია. თავი ეხა ბოლოში რა იქნება? ცოტა ეს ჭიქები უფრო დაშორებულია, მაგრამ არ ვიცი არის, რა ვიცი არის. კარგია. კარგია, ფეიჩაცია. ეი. გამოაცალა, რა ქვია, ჩანგალი.
მოლოჩიკა და თავარი ეს არის. Ხავერის ბულო მეათე ჩიკას დადოს და უკვე მე გავალ მოვიდან. ოთხს სასმელით და მე სალხე შევიდა ისედა დიდი. ვაიმე. ვაიმე. ეგარი, ეგარი. ხეცი ხარ. ეხა უნდა გახსნას, შენ გაიგოს დაასხოს, ხო? წელი დახმარება დამჭირდება. მოდი. გავიდა. ხეცი ხარ. უმაგრესია. აიო, ძალია. ეხა ხვდები, ხო რაც უნდა გააკეთოს, უნდა აიგოს და დაასხოს. აი, რა გამოვა? არდა გამოვიდა გონი. ხოლო აკორდი დათოს გული აროცი ამაზენია ძალიერებია ყოლია სანდრო გორი მაგარია თავის საქმეში დავი შეიძლება აი სასაულია დავი ხეცი ხარ რომიქენია რახეო დედოფლის სარში აიდანს არის დათო რომ ის საოცრად მოშემადგენობენ ამ ადამიანს და მე მინდა გავიზია რომ მათი სიტარო იმიტომ ან საოცარი ნომერი გამოვიდა არის აქ ეს ეხლა ეს უნდა აიღო და მოვწო ხო ხოლო აკორდი ასე ვთქვა დროვანდელი ნომრის არის უკვე ამ ციფრის აღება რო გაქონდა ხოლმე ამ დაინს. წარმოიდი და საოცრება, აი ამ ხელა რამდენიმე ტონიანი ის მასა და ეს რაც ფრევადი რამდენიმე გრამიანი ჭიქები. ეს ყველაფერი ერთად კონტრაქტში არის საოცარი სანახავია მართლა. კარგი ხარ. აგრესია, ძალიან მაგარი. ავი, ხო? გაგაჭირე. ავი. აი. ნომერი შედგა, რა თქმა უნდა. არც მე ამას აქვს, მართლა აი ამხელა რამდენიმე ტონიანი მანქანი და რამდენიმე გრამიანი ჩიქებ და არის სულიერობა, იყო მართლა საოცრება. არც